녹음 짤목이 된. სარწმუნოების, მეომის, კულტურის, სახელმწიფოებრიობისა და არსებობის შესანარჩუნებლად ბრძოლისთვის თუ კი შეიძლება რომელიმე ერს დიდი ეწოდოს, უპირველეს ყოვლისა ქართველობას, არც ერთ მიწას არ განუცდია ასეთი დაწოლა. კავკასიონის მთების საგაზაფხულო წყალდიდობაც კი ვერ შეედრება აქ დანთხეულის სისხლის მდინარეებს, რომელთა ობედით კალაპოტს განუწყვეტლივ აღავსებდნენ მის მყინვარებზე არანაკლებ მარადიული ომები. განუზომლად დიდია იმ პრინციპების ღირებულება, რისთვისაც საქართველომ ეს სისხლი გაიღო. ნებისმიერ მოვლენას განვითარებისათვის, მასშტაბების შეძენისათვის თავისი შესაბამისი გარემო ჭირდება. გარემო კი, რომელიც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობისთვის საბჭოთა კავშირის არსებობის ბოლო წლებში არსებობდა, არც თუ ისე ხელსაყრელი გახლდათ. ყველაფერი მოდიოდა იქიდან, რომ 70-წლიანმა ათეისტურმა, მებრძოლ ათეისტური შენაერთების ექსპერიმენტების არეალად ქცეულმა საქართველომ, ესე იგი, დაკარგა უმთავრესი ღირებულებები. ეს გახლდათ ის მდგომარეობა, რასაც ვთქვათ მიზანდაკარგული საზოგადოების ბნელ უკუნში ბოდიალი შეიძლება შევადაროთ. ხო, და აი ესეთი მდგომარეობა დახვდა მერაბ კოსტავას. 1987 წლის 27 აპრილს პერმის, ციმბირისა და შუა აზიის ბანაკებში 10-წლიანი პატიმრობის შემდეგ გადასახლებიდან თბილისში დაბრუნდა ქართველი დისიდენტი მერაბ კოსტავა. ადამიანი, რომელმაც პირადი თავისუფლება ქვეყნის თავისუფლებაზე გაცვალა. საქართველოს დამოუკიდებლობაზე ბავშვობიდან მეოცნებე, სიმართლისთვის მებრძოლი, უტეხი და პირში მთქმელი ადამიანი კომუნისტებთან კომპრომისზე არასოდეს მიდიოდა. ერთი სიტყვით შეიძლება ითქვას, რომ იყო კაცი რაინდი. აი დღეს საქართველო განიცდის ესეთი პიროვნებების უკმარისობას. სამარცხვინოა, რომ დღეს შემოგვეჩია გრანტი ჭამიები, რომელიც ყოველდღე გამოდიან ტელევიზიიდან და ფინანსდებია საზღვარგარეთიდან, და ფაქტიურად დღევანდელ მასმედიას და ტელევიზიას აი ეს გრანტი ჭამიები გამოყავს როგორც გმირი და ეგრო წოდებული ცნობადი სახეები. ესენი სულ ერთად ახლოს ვერ მოვლენ მერაბ კოსტავასთან. ეს იყო ადამიანი ღმერთსა და ადამიანს შორის. ადამიანს, რომელსაც არავითარი ტკივილი სხვა, არავითარი პრობლემა არ გააჩნდა, გარდა საქართველოს და საქართველოს თავისუფლებისა და სამშობლოს. სამშობლო საქართველო იყო მისთვის ყველაფერი. მას არ ჰქონდა ინტერესი არც ტანსაცმლის მიმართ, არც სამსახურის მიმართ, არც კვების მიმართ. მისთვის ერთადერთი ამოსავალი ეთენდებოდა საქართველოს, ხანდებოდა საქართველოს. მერაბის მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებაში დიდი როლი კლასელის ზვიად გამსახურდიას ოჯახმაც ითამაშა. კონსტანტინე გამსახურდიასთან სიახლოვისა და მწერლის მდიდარი ბიბლიოთეკის წყალობით მერაბმა საქართველოს ნამდვილი ისტორია და ქვეყნის გასაბჭოების ამბავი შესანიშნავად იცოდა. კომუნისტური რეჟიმის მიმართ პროტესტის გრძნობა მას სკოლის ასაკიდანვე ჰქონდა. არ უყვარდა სტალინი და ამის ნიადაგზე კლასელებთან მუდამ კამათი ჰქონდა. მერაბ კოსტავა იყო ძალიან სერიოზული პრობლემა საბჭოთა წყობილებისთვის. მთელი თავის ცხოვრების მანძილზე 16 წლიდან მოყოლებული რეალურად ერთ-ერთი ყველაზე
შეუპოვარი მებრძოლი, გაუტეხელი. Практикуват ეროვნულ გამოთავისუფლებულ მოძრაობაში ცალკე მდგომი ფიგურაა, ფიგურა, რომელიც ზურგით ათრია მთელი ქართული ეროვნული დამოუკიდებელი მოძრაობა, რომელიც მარტო დაუპირისპირდა რაღაც ეტაპზე მთელ საბჭოთა წყობილებას, დაუპირისპირდა საბჭოთა უშიშროებას, მაშინდელ კაგებეს. 1922-1927 წლების რეპრესიებით განადგურდა ერის საუკეთესო ნაწილი. მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობაზე ფიქრიც კი დანაშაულად ითვლებოდა. მიუხედავად ამისა, მამაცი ადამიანები ერის ხსნის გზებს მაინც ეცებდნენ. ხელისუფლება ჩანასახშივე ახერხებდა მათ აღმოჩენას და განადგურებას. არაერთმა თაობამ იწვნია ციხის საკონცენტრაციო ბანაკის გაციმბირების სუსხი. ამ საზარელი ტრაგედიის გამოძახილი იყო თბილისელი ახალგაზრდების სკოლის მოსწავლეების მიერ არალეგალური გაერთიანების ჩამოყალიბება, რომელმაც შეძლო ეროვნული მოძრაობის გამოცოცხლება. საქართველო გამოაფხიზლა მერაბკოსტავამ, საქართველოში ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის აღზევება მერაბკოსტავასთან არის დაკავშირებული. საქართველოში ყველა დანარჩენი დისიდენტი ერთად რო შეკრიბოდა, მეორე მხარეს მერაბკოსტავა დააყენო, ალბათ მერაბკოსტავა გადაწონეს ყველას ერთად აღებს თავისი როლით, თავისი მნიშვნელობით, თავისი ღვაწლით, თავისი თავდადებით, შეუპოვებით მასთან. ახლოს მისვლა ძალიან ძნელია. ეს იყო პირველი ანტისაბჭოთა ორგანიზაცია, რომელიც მერაბკოსტავამ ზვიად გამსახურდიამ და მათმა მეგობრებმა 1956 წელს შექმნეს. ორგანიზაციას გორგასლიანი ერქვა და მასში თბილისის სხვადასხვა სკოლის 9 მოსწავლე იყო გაერთიანებული. არალეგალური ჯგუფის შექმნა 1956 წლის 9 მარტს საბჭოთა ჯარების მიერ თბილისში მშვიდობიანი დემონსტრაციის დარბევას უკავშირდებოდა. გორგასლიანის წევრებმა საბეჭდ მანქანაზე ანტისაბჭოთა ხასიათის პროკლამაციები დაბეჭდეს და თბილისის ქუჩებში გააკრეს. პროკლამაციებზე ნაბეჭდი ტექსტი ასეთი იყო. ხომ არ დაგავიწყდა 9 მარტის სისხლიანი ღამე? ხომ არ დაგავიწყდა სისხლიანი 24 და 37? ქართველი ხალხის გაჟლეტის და აოხრების წლები. როდემდის უნდა ქონდეს ქედი მტარველი კომუნისტების მახვილქვეშ? ჩვენ წინაპრებს სისხლი არავისთვის შეურჩენია და არც ჩვენ უნდა შევარჩინოთ. მიმოიხედეთ ირგვლივ, სოფლიო ბობოქროპს. განკითხვის დღე მზადდება კრემლის ჯალათებისთვის. თბილისში, პოზნანში და ბუდაპეშტში მათ მიერ დაღრული უდანაშაულო ადამიანთა სისხლის სიმართლეს ითხოვს. მათი აღსასრული მოახლოებულია. სიკვდილი კომუნისტებს. ისტორიას აქვს ქმნიან პიროვნებები რა. ისტორიას მასები არ ქმნიან. მასები მოძრაობაში მოყავთ, მასებს იმპულს გადასცემენ, მიმართულებებს განუსაზღვრავენ და განვითარების და წინსვლის პუნქტებს უსახავენ პიროვნებები. აი ასეთი პიროვნება გახდათ მერაბკოსტავა. მერაბკოსტავა გახდათ ის პიროვნება, რომელმაც მთელი ახალგაზრდობა, მთელი ბავშვობის პერიოდი გაატარა აი ამ თემაზე ფიქრში. კაცთა შორის ურთიერთობის ადამიანური ფორმების მინიჭების და ღვთისთვისაც და ერისთვისაც სასარგებლო საქმეების რეალურ განხორციელებაზე ფიქრს და კეთებას მოანდომა მთელი ახალგაზრდობის პერიოდი. ანტისაბჭოთა პროკლამაციების გაკვრა გავრცელების გამო საიდუმლო ორგანიზაცია გორგასლიანის წევრები უშიშროებამ პროკლამაციის გაკვრიდან რამდენიმე დღეში დააპატიმრა. ასე მოხვდნენ სკოლის მერხიდან საპყრობილეში იმდროინდელი თბილისის ელიტური ოჯახების შვილები, ზვიად გამსახურდია და მერაბკოსტავა, რომელიც მაშინ მეათე კლასის მოსწავლე იყო. მეათე კლასის მოსწავლეები იყვნენ ესენი, როდესაც არალეგალური ორგანიზაცია გორგასლიანი შექმნეს, მოასწრეს სულ რამოდენიმე პროკლამაციის გავრცელება ეხლანდელ აღმაშენებელის გამზირზე და ამას მოყვა მათი პირველი პატიმრობა. ასე ვთქვათ, თანაგრძნობას უცხადებდნენ უნგრელებს და ამას მერე მოყვებოდა დაბოლოება, რომ ძირს საბჭოთა ხელისუფლება ძალიან ბევრმა ფაქტორმა, ბატონი კონსტანტინე გამსახურდიას ფაქტორმა, აქ საერთაშორისო მწერლები ისინი ჩაერთვნენ საქმეში და ამან განაპირობა ის ამბავი, რომ თან არასრულწლოვანები იყვნენ და ისინი გაანთავისუფლეს, მაგრამ სულ ზედამხედველობის ქვეშ იყვნენ ყოველთვის. ერთი წუთითაც არავინ ტოვებდა მათ ზედამხედველობის გარეშე.
1956 წლის დეკემბერში მერაბკოსტავა პირველად მოხვდა საბჭოთა საკანში. უშიშროების იზოლატორში იგი 4 თვე იმყოფებოდა. 1957 წლის აპრილში სასამართლო მას 4 წლით თავისუფლების სახკვეთა მიუსაჯა, რომელიც შემდეგ პირობით საშელად შეიცვალა. ამ საქმეში დაცულია ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტები, რომლებიც აღწერს ზვიადის და მერაბის მიერ განხორციელებულ დისიდენტურ ქმედებებს და რაც იპყრობს ყურადღებას, ეს არის ძალიან ბევრი დაკითხვის ოქმი, რომლებიც კიდევ უფრო ნათლად ასახავენ იმ წინააღმდეგობას, რომლებსაც ეწეოდნენ ქართველი დისიდენტები. გამოძიებას აინტერესებდა, რა წვლილი შექონდა ფაილოძეს, თქვათ, მერაბის და ზვიადის მიერ გამოცემული, თვითგამოცემული ჟურნალების გავრცელებაში, ან როდესაც ისინი სწავლობდნენ საქართველოს საპატრიარქოში სხვადასხვა მიმდინარე მოვლენებს, როგორიც იყო პატრიარქის არჩევნები, ან თქვათ, ჟავანაძის პერიოდში, ჟავანაძის ხელისუფლებაში ყოფნის დროს საპატრიარქოს საგანძურის გაძარცვის შესახებ. და ძალიან ბევრი მოწმის, მნიშვნელოვანი მოწმის, ძალიან დაწვრილებითი ახსნა განმარტოები, რომლებსაც ისინი აძლევდნენ გამოძიებას. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ერთგვარი ქრონოლოგია, ანუ ყოველი ახალი მოწმე გამოძიებისთვის იყო ახალი წყარო შემდგომი მოწმის დასაკითხად. და ამიტომ აი ამ ტომების, ვინც დაინტერესებულია ამ საქმით, ამ ტომების თანმიმდევრულ გაცნობას ენიჭება ძალიან დიდი მნიშვნელობა. 1956 წლის 28 დეკემბერს საქართველოს საბჭოთა მინისტრთა საბჭოსთან არსებული სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის მიერ წერილი გრიფით სრულიად საიდუმლოდ მოსკოვში გაიგზავნა. ადრესატი საბჭოთა კავშირის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის საგამოძიებო სამართველოს უფროსი იუსტიციის გენერალ-მაიორი მალიაროვი იყო. აღნიშნულ წერილში ვკითხულობთ. 1956 წლის 9 მარტს თბილისში განვითარებული მოვლენების შემდეგ უკმაყოფილო ახალგაზრდა ერთმა ჯგუფმა არალეგალური ფორმირება შექმნა, რომლის მიზანს საბჭოთა წყობილების საწინააღმდეგო საქმიანობა წარმოადგენდა. ჯგუფის წევრები ნაციონალისტურად იყვნენ განწყობილი, ამჟღავნებდნენ რუსი ეროვნების ადამიანების მიმართ აგრესიას და მართავდნენ ქუჩებში დებოშს. ისინი დაპატიმრებულები არიან. დაიწყო გამოძიება, რომელიც გამოავლენს ამ დაჯგუფების საქმიანობას, სრულ შემადგენლობას და დაადგენს მათ მოკავშირეებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში დაცულია მნიშვნელოვანი საარქივო დოკუმენტები, რომელიც ასახავს ქართული დისიდენტური მოძრაობის ისტორიას, მისი დასაწყისიდან მისი დასასრულის ჩათვლით. დისიდენტური ისტორიის კვლევის პროცესში ჩვენს მიერ დადგენილია საარქივო მასალებზე დაყრდნობით, რომ ქართული დისიდენტური მოძრაობა დასაბამს იწყებს 1956 წლის 9 მარტის შემდგომი მოვლენებიდან და სრულდება 1989 წლის 9 აპრილის მოვლენებით. პარადოქსულადაც კი შეიძლება შევხედოთ, რომ 1956 წლის ეს ტრაგიკული მოვლენები ჩვენ ვიცით, რომ ერთ-ერთი მათი გამომწვევი მიზეზი იყო დემონსტრაციები. ეს იყო ხრუშოვის პოლიტიკა, რომელმაც გააკეთა ცნობილი მოხსენება პარტიის ყრილობაზე პიროვნების კულტის და მისი შედეგების შესახებ, რომელშიც დაგმო სტალინის კულტი. და რა თქმა უნდა, ეს აღქმული იქნა არამხოლოდ სტალინის სირთულედ, არამედ ყველა უბედურება, რომელიც სტალინის დროს მოხდა საბჭოთა კავშირში და საკავშირო რესპუბლიკებში, მიეწერა მნიშვნელოვანწილად სტალინის ქართულ წარმოშობას. რამაც რა თქმა უნდა ძალიან გააღიზიანა ქართული მოსახლეობა, საზოგადოება, რაც ნორმალურიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ შეა ეს პატრიოტული მოტივი და ზოგადად პატრიოტიზმის გზნობა ისტორიულად საკმაოდ გამძაფრებულია და ჩვენ ეს მძიმედ აღვიქვით მაშინ. 1972 წელს მერაბკოსტავა ზვიად გამსახურდიასთან ერთად საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის საინიციატივო ჯგუფს აყალიბებს. ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში ჩართვა დაიწყო ელემენტარულით ადამიანის უფლებების დაცვით. ჰელსინკის ხელშეკრულებას საბჭოთა კავშირმა მოაწერა ხელი და რატიფიკაცია ჰყო. ამდენად საბჭოთა კავშირი იღებდა ოფიციალურად თავის თავზე ვალდებულებას, რომ ყველანაირი უფლებები ადამიანისა დაცული უნდა ყოფილიყო, ამით ისარგებლეს ამათ. ანუ აქ რაზე იყო ლაპარაკი? სიტყვის თავისუფლებაზე, შეკრების თავისუფლებაზე, რწმენის და რელიგიის თავისუფლებაზე და ასე შემდეგ. და
ესე იგი თითოეულ ასე ვთქვათ გადაცდომას თუ რაიმე ხდებოდა იმ დროინდელ საბჭოთა კავშირთან, მაშინ ძალიან ბევრი დარღვევა იყო ამ მხრივ. ესენი აღნიშნავდნენ, გამოაქვეყნებდნენ და აი ასეთნაირად მოიპოვეს ძალიან დიდი ავტორიტეტი ხალხში. მერაბ კოსტავა საბჭოთა საქართველოში თავისი მოქმედების გამო მუდმივად უშიშროების სამსახურის თვალთვალის ქვეშ იყო. მის სახლთან ყოველთვის მორიგეობდა სუკის მანქანა. მერაბიც მაშინვე ცნობდა მათ. ხშირად უთქვამს, მთელი დღე აქ დგანან, მოშივდებოდათო და საჭმელი გაუგზავნია მოთვალთვალეებისთვის. ეთვინიერ დღეს მერაბის უბრალოდ მანქანით გავყევი, საბიჭლი მანქანის შეკეთება უნდოდა და ეტყობა ყველა ხელოსანი იყო გაფრთხილებული შიშების მიერ, ეს მანქანა უნდა გაკეთებულიყო. ვიარეთ და ბოლოს ერთ ადგილზე მოხვდით სანაპიროზე, სადაც სახინკლი იყო. ვავიღეთ ცოტა ხინკალი, ამნიც გვეყოფოდა ორ ადამიანს და მერაბიმ კიდე აიღო ერთი ლანგარი ხინკალი და ერთი ბოთლი არაყი. და ვხედავ წავიდა სხვაგან. ჟიგულის მარკის მანქანა იდგა და დაუდო პიტაპი მანქანაზე. უცხო პირები ისხდნენ და ეუბნება მესმის ხმარო, ბიჭებო, მთელ დღე ჩემთან ერთად დარბიხართო, დამზდევთო და ალბათ ჩემსავით მოხშირდათო. ბოლო-ბოლო გავიგერეს უშიშროების ხალხი ყოფილა, რომლებიც აი მთელ დღე დაუძებდნენ და აკონტროლებდნენ თუ მერაბი სად გადაადგილდებოდა. 1975 წელს ქართველმა დისიდენტებმა არალეგალური ლიტერატურულ-პუბლიცისტური ჟურნალის ოქროს საწმისის გამოცემა დაიწყეს, სადაც ანტისაბჭოური ხასიათის ნაწარმოებები იბეჭდებოდა. ერთი წლის შემდეგ კოსტავამ და გამსახურდიამ უკვე საზოგადოებრივ პოლიტიკური ხასიათის ჟურნალი საქართველოს მოამბე დააარსეს. ჟურნალი, რომელიც საბჭოთა სისტემის მძაფრ კრიტიკას შეიცავდა, კუსტარულად იბეჭდებოდა და მისი ტირაჟი დაახლოებით 300 ეგზემპლარს შეადგენდა. 1977 წლის 7 აპრილს მერაბ კოსტავას ვიეთ გამსახურდიასთან ერთად დააპატიმრეს და სამი წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. საბაბი ანტისაბჭოთა აგიტაცია და პროპაგანდა ჟურნალ ოქროს საწმისის გამოცემა იყო. ადამიანის უფლებათა დაცვის ჯგუფი იყო, ვიეთ გამსახურდია მერაბ კოსტავა და ვიქტორ ცხილაძე და ისინი, როგორც იცით ალბათ, უშვებდნენ ჟურნალებს, ჯერ ლიტერატურულ ჟურნალებს და შემდეგ უკვე პუბლიცისტური ჟურნალი საქართველოს მოამბე. ლიტერატურული ჟურნალი ერქვა ოქროსაწმისი, ჟურნალს ერქვა ოქროსაწმისი. ვამრავლებდით ამ ჟურნალებს და ვავრცელებდით ხალხში. Ну ზოგი ვინც იცოდა და გვიცნობდა, გთხოვდა და მიგქონდა იმათვის ჟურნალები, ვისაც არა და ვიგებდით წინასწარ, ვინ იყო განწყობილი ასე თუ ისე, ვინც აზროვნებს და მათ საფოსტო ყუთებში უყრიდით. ტაიშეტის რაიონის სოფელი კვიტოკი, ჩაპაევის ქუჩა ნომერი 26. ამისამართზე ცხოვრობდა მერაბ კოსტავა მომდევნო 2 წელი. ციმბირში მიკარგულ სოფელს გარშემო ტაიგა ერტყა და უახლოესი რაიონული ცენტრიდან 60 კილომეტრით იყო დაშორებული. გადასახლებაში კოსტავა მუსიკის მასწავლებლად გაამწესეს. სოფლის კლუბში იგი კონცერტებს აწყობდა და ციმბირელებისთვის ქართული სიმღერის შესწავლას ცდილობდა. მოხდი იმავე საკონცენტრაციო ბანაკში, რომელშიც იმყოფებოდა მერაბი. ერთმანეთთან ჰქონდა მიწერმოწერა. ძირითადად მერაბი მამხნევებდა მე, იმიტომ რომ მერაბი ვაშკაცური ტიპი იყო. გარეგნობაც ისეთი ჰქონდა, ნამდვილი ქართული რაინდის ტიპი იყო. რისთვის დაგაპატიმრესო და ნუ მე უთხარებისთვისაც ვიად გამსახურდიეს მერაბ კოსტავას და ვიქტორ ცხილაძის მოღვაწეობა იყო ძალიან მასშტაბური, დიდი. და ჩემი მოღვაწეობა იყო ის, რომ ვავრცელებდით იმებს, პროკლამაციებს, მათიგან თავისუფლების მოთხოვნით, თავისუფლებას ვიეთ გამსახურდიეს და მერაბ კოსტავას. მათ ჰქონდათ მისჯილი, უცნაური რაღაცა იყო, 3 წელი და 2 წელი გადასახლება, ორივეს, ვიეთსაც და მერაბსაც. და მე მომისაჯეს 5 წელი და 4 გადასახლება. და გაოცებული იყო კი, მაგრამ ჩვენ ამდენიმაზე შენ რა ყოვილად მოუჟიათ შენთვისო, ნეტავ შეიძლებაოდესო რომ შენი სასჯელი მე ავიღო და შენ კიდე ჩემი სასჯელით უფრო მალე განთავისუფდეთო. ირკუტსკში გადასახლების დასრულებას სულ 4 თვე აკლდა, როდესაც საბჭოთა უშიშროება მას პროვოკაცია მოუწყო. იმ სახლში, სადაც მერაბი ბინას გირაობდა, ერთხელ სტუმრად მხატვარი გაჩერდა. კოსტავას სახლში შემოწმებაზე მისულმა მილიციამ სტუმარი პიროვნების დასადგენად განყოფილებაში წაიყვანა.
Мераб Костава მხატვარს განყოფილებაში წაყვა და გამოესარჩლა. ქართულ დისიდენტს მილიციის თანამშრომელზე თავდასხმა დააბრალეს და დამატებითი სასჯელი შეუფარდეს. 1981 წლის დეკემბერში ტაიშეტის სასამართლომ კოსტავას ბოროტი ხუდი გნობისთვის 5 წელი მიუსაჯა. მოგვიწია ჩვენ იქ დაზგაზე მუშაობდით, აი სახარატე დაზგა, თუ იცით, ესეთი სახარატე დაზგა არის, ჩარხავდით რაღაც დეტალებს. და მოგვიწია ერთ დაზგაზე მუშაობა. პირველ ცვლაში მე ვიყავის, მეორე ცვლაში მერაბი შემოდიოდა. ან პირველ ცვლაში თუ მერაბი იყო, მეორე ცვლაში მე შევდიოდი და ერთ დაზგაზე მუშაობდით. და დავინახე რომ რაღაცა დეტალები წუნი იყო. დეტალების გამოჩარხვაში ჩვენ გვიწერდნენ რაღაც კაპიკებს. და იმითი მე იქ იყო რაღაცა ლარიოქს ეძახდნენ კიოსკი, საიდანაც ვიღებდით რა დამატებით რაღაც საჭმელს სურსაც. ამის გამო მე მივწერე რომ რა იყო მეთქი მერაბ როგორ მოგივიდა ეს შეცდომა მეთქი, ესე იგი თავის მაგიერ უკანა ნაწილი გამოჩარხა და უკანა ნაწილის მაგიერ თავი და ესე იგი სულ ყველა წუნი გამოვიდა და მომწერა საოცარი პასუხი. ჩვენო რო გამუშავებენო, ჩვენი ნამუშევარი დეტალებიო მიაქვთო სვერდლოვსკის სამხედრო ქარხანაშიო და ხმარდება საბჭოთა კავშირის ძლიერებასო. ეგი სამხედრო ძლიერებასო. ხოდა მეო ესო სპეციალურად გავაკეთებ. რო აი ეს ჩვენ ისო არ მოხმარდესო ამასო. მე მოვითხოვდიო რომ სხვა სამუშაოზე გადავიყვანო, არ გადამიყვანესო და ეხლა მაინც გადავიყვანენო სხვა სამუშაოზე. კოსტავას გათავისუფლების თხოვნით მრავალი პეტიცია შედგა, თუმცა სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დატოვეს. 1984 წლის ნოემბერში მერაბ კოსტავამ პროტესტის ნიშნად შიმშილობა გამოაცხადა. პატიმრისთვის სიცოცხლის შესანარჩუნებლად ბანაკის ადმინისტრაცია მას ძალით კვებავდა. კოსტავას ხელბორკილებს ადებდნენ, პირს სპეციალური სტომატოლოგიური იარაღით უღებდნენ და საკვებს სონდის საშუალებით აწვდიდნენ. ბანაკის ადმინისტრაციას კოსტავას წინააღმდეგობას უწევდა. კბილები ჩაემტრა, მაგრამ მაინც ვერაფერს ხდებოდა. შიმშილობა წელიწადსა და ორ თვეს გაგრძელდა. კოსტავას ჭლექი დაემართა. 48 კილოგრამს იწონიდა და ძლივს დადიოდა. ამის გამო იგი 1986 წელს ციმბირიდან ტაშკენტის ბანაკში, სპეციალურ ტუბზონაში გადაგზავნეს. მერაბ კოსტავას 10-წლიანი პატიმრობა 1987 წლის გაზაფხულზე დასრულდა. იმდენად ძლიერი იყო სულიერად, რომ მისთვის ფიზიკური წამება, ფიზიკური რაღაცა სისუსტე არაფერს ანიშნავდა. სულით იყო ძალიან ძლიერი. ციმბირში ზუსტად მაშინ შეიტყო მან, რომ მისი შვილი გარდაიცვალა, პრაქტიკულად კი არ გარდაიცვალა, ირაკლი მოკლეს, გამოაცხადა შიმშილი, ძალიან სუსტად იყო ფიზიკურად და დაკითხვაზე თუ სადღაც უნდა გაეყვანა და ამ დროს უნდა გაევლო მას კარიდორი, სადაც პატიმრები ძალიან იოლად ღია ტიპის საკნები იყო და მარტივად ხედავდნენ, აი ვიდეოდა მოდიოდა. მერაბი დაინახა ეს სიტუაცია, იმ პოლიციელებს ვისაც ხელით გაყავდათ, მერაბი ხელი გააშვებია, გამაგრდა, გაიარა ეს კარიდორი, ბოლოში მივიდა, იქ ჩაიკეცა, მოიკვეთა ფეხი. აი ესეთი პიროვნება იყო მერაბი, მას შეძლო ყველანაირი ტკივილი სატანა. ოღონდ სხვას არ დაინახა მისი ტკივილი. მერაბ კოსტავა შეურიგებლად იცავდა არამარტო თავის, არამედ ყველა პატიმრის ღირსებას და ზედმეტი 5 წელი სწორედ ამ შეურიგებლობის საზღაური გახდა. უცნაურია, მაგრამ სუხშიც და ციხეშიც დიდ პატივს სცემდნენ. მისი მიმტევებელი და კაცთმოყვარე ბუნება ერთნაირად აღფრთოვანებდა მილიციელსაც და პატიმარსაც. ციხეებსა და საკონცენტრაციო ბანაკებში ყოფნის პერიოდს მერაბი ასე იხსენებს. პერმის საკონცენტრაციო ბანაკში ყოფნისას კარცერში ჩამაგდეს. ტურსების ამარა 40 გრადუსიან ყინვაში. რკინის გისოსები მჭიდროდ მქონდა შემოჭერილი. მხოლოდ სიმაღლეში იყო დარჩენილი 10-15 სანტიმეტრი და მთელი ღამე ხტუნვაში გავატარე. როცა მეორე დილით ზედამხედველები ჩემს გასატანად მოვიდნენ, გაუგნებული დარჩენ, როცა დაუძახე. პრივეტ, ბრატსი. ისეთი ადამიანი, როგორიც არის მერაბ კოსტავა, ჩვენ რო არ ყოლოდა რა, უნდა გამოგვეგონებინა. მაგრამ მადლობა ღმერთ, ჩვენ ეს არ გჭირდება, იმიტომ ყავდა მერაბ კოსტავა. მერაბი რო არ მოეკლათ მათ, საქართველოს ისტორია სხვანაირად წარიმართებოდა. ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა იყო საქართველოს ისტორიაში და დიდხანს იქნება ალბათ ესა.
მიუხედავად იმისა, რომ მერაბკოსტავას წინააღმდეგ რეპრესიები არ წყდებოდა, თავის მრწამს მაინც არ ღალატობდა. მერაბი ღია დაკრიტიკებდა საბჭოთა წყობას, ცდილობდა დაეცვა მორწმუნეთა უფლებები, დადიოდა წირვაზე, საპროტესტო წერილებს აგზავნიდა ქართული ხუროთმოძღვრული ძეგლების დასაცავად. სამშობლოს თავისუფლებისათვის ბრძოლაში მერაბკოსტავა მზად იყო თავი გაეწირა. ჩემი ასაკის ხალხმა იცის, რა მდგომარეობაში იყო ნებისმიერი ადამიანი, დათრგუნული, დაშინებული, არაფრის თქმის უფლება არ ჰქონდა, არადა ძალიან ცუდი მდგომარეობა ჰქონდა ძეგლთა დაცვის თვალსაზრისით, ცუდი მდგომარეობა ჰქონდა, რომ საერთოდ ქართული სახელმწიფოებრიობა არ ჰქონდა, საქართველოს ისტორია არ ისწავლებოდა, ქართული ჯარი არ ყავდა, ქართულ პატიმრებს რუსეთში აგზავნიდნენ, ქართული წვევანდელები რუსეთში მიდიოდნენ, ქართული არაფერი არ ჰქონდა. და აი ამიტომ გამოსცეს მათ არალეგალური არაერთი ჟურნალი, რომელშიაც ეს საკითხები ყველაფერი იხილებოდა, ეს არალეგალურად ვრცელდებოდა, ძალიან ბევრი მკითხველი ყავდა, ასე მოხდა ხალხის შემზადება ნელ-ნელა და ბოლოს 87 წელს ეს უკვე გადმოიღვარა იცით რაშიც და ძალიან ფართო მასშტაბები მიეცა ეროვნულ განათავისუფლებელ მოძრაობას. 1987 წლიდან საქართველოში ეროვნული მოძრაობა გააქტიურდა. კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ მიმართულ საპროტესტო აქციებში კი ერთ-ერთ წამყვან ფიგურას მერაბ კოსტავა წარმოადგენდა. საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში კოსტავა პრაქტიკულად ციხიდან გათავისუფლებისთანავე ჩაერთო. კოსტავასთან ერთად ამ მოძრაობაში ყველა ქართველი დისიდენტი მონაწილეობდა. ქართული დისიდენტური მოძრაობა, რომელიც ნელ-ნელა არალეგალური მდგომარეობიდან გამოდიოდა, 1987 წლიდან საზოგადოების ვიწრო წრეს გასცდა და კომუნისტური რეჟიმის საწინააღმდეგო პროპაგანდა მოსახლეობის ფართო ფენებში დაიწყო. მე ჩემი სიმართლე მსხვერპლად და განსაჯელად მიმიტანია ერისა და ღვთის წინაშე და მან თქვას და ის სიტყვის, რაც არის ეს და მეორე მე ჩემი სიმართლე იმად მიღებს, რომ ჩემ მოყვას შევეწირო. აი ეს ორი პრინციპი ფაქტიურად თლიანად სახარებიდან გამომდინარე ღირებულებებზე დაფუძნებული პრინციპები იცხოვრა მერაბ კოსტავამ. აი ეს ღირებულებები იცხოვრა. კი არ ილაპარაკა ამის შესახებ მხოლოდ ლექსებად თუ ფილოსოფიურ ტრაქტატებად. აი ეს იცხოვრა ადამიანმა. 1987 წელს პირველი მიტინგი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გამართა. ეროვნული მოძრაობის ლიდერთა მხარდაჭერით სტუდენტები ტრანსკავკასიური მაგისტრალის მშენებლობას აპროტესტებდნენ და დავით გარეჯის სიახლოვეს მოწყობილი სამხედრო პოლიგონის გადატანას ითხოვდნენ. კომუნისტურმა რეჟიმმა სტუდენტების გამოსვლა მილიციის ძალებით ჩაახშვეს. მერაბ კოსტავას ვიად გამსახურდიასთან ერთად 1987-80 წლებში გამართული ყველა საპროტესტო აქციის ორგანიზატორია. ისინი ერთად ხელმძღვანელობდნენ მიტინგებს 1988 წლის ნოემბრის დღეებსა თუ 1989 წლის აპრილში. იმავე წლის დეკემბერში მილიციამ დაარბია დისიდენტების მიერ დიდუბის პანთეონში ორგანიზებული მიტინგი, რომელიც 1987 წელს დახვრეტილ პირთა ხსოვნას ეძღვნებოდა. აკრძალვის მიუხედავად ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობა სულ უფრო ძლიერდებოდა. 1988 წლის 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 70 წლის მანძილზე პირველად თბილისში სამფეროვანი დროშა გაიშალა. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნის ორგანიზატორი მერაბ კოსტავა იყო, რომელმაც ქართველ პატრიოტებთან ერთად საზეიმო აქცია საკუთარ ეზოში მოაწყო. ეს აქცია ისევე როგორც სხვა საპროტესტო გამოსვლები მილიციამ ძალის გამოყენებით ჩაახშო. იგი შეიქმნა ცოცხალ ლეგენდად იმ დროინდელ საზოგადოებაში. ცოცხალ ლეგენდად. ელა აი წარმოიდგინეთ, არამარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოშიც პოლიტიკური ლიდერების რენომე, მათი მსახურების კრიტერიუმები, ვთქვათ, რას ემსახურებიან, საკმაოდ დაბალია. მაღალი ღირებულებების, კაცთმოყვარების, სოფლიო პრობლემების გათავისების სატკივარით მოარული პოლიტიკოსები ნაკლებად არიან. მერაბი აღმოჩნდა ისეთი ადამიანი, რომელმაც, ესე იგი, ჩვენი ტრადიციული წარმოდგენა, რომ პოლიტიკა უბინძურესი რამ არის, აი ეს მოხსნა თავისი პირადი მაგალითი, რომ პოლიტიკა ბინძურების და სიბინძურის
არეალი კი არ არის, ეს არის დიდი ადამიანების არეალი. დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნამდე რამდენიმე დღით ადრე მერაბ კოსტავამ სამფეროვანი დროშა საკუთარი სახლის სახურავზე აღმართა, რამაც ქალაქში დიდი რეზონანსი გამოიწვია. მილიციამ კოსტავას დროშის ჩამოხსნა მოსთხოვა, მაგრამ კატეგორიული უარი მიიღო. 1988 წლის 12 ნოემბერს თბილისში პირველი ხალხმრავალი მიტინგი მოეწყო. სწორედ იპოდრომზე გამართულმა აქციამ დაუდო სათავე შემდგომში პერმანენტულად გადაქცეულ დემონსტრაციებს, ცვლილებებს, შიმშილობებს, პიკეტებს, მიტინგებსა და მსგავს საპროტესტო ღონისძიებებს. საქართველოში ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობა დაიწყო. ამ მოძრაობაში კი ერთ-ერთი ძირითადი ლიდერის ფუნქციას მერაბ კოსტავა ასრულებდა. რასაც ამბობდა, იმას აკეთებდა, რაც დეფიციტი იყო იმ დროინდელ საზოგადოებაში. დღესაც ჩვენ საზოგადოებაში როგორ არის, ერთს ვამბობთ, მეორეს ვაკეთებთ, მესამეს ვფიქრობთ და გამოგვდის კიდევ სულ სხვა რაღაცა. და იმ დროს, როდესაც ადამიანი თავგანწირვის, მოყვასისადმი საქმის კეთების, ღვთისმსახურების, ღირებულებებისათვის პრინციპული ბრძოლის იდეებით გამოდის, თუ ამას არ აკეთებს, მაშინ სიტყვა დარჩება სიტყვად. და მერაბის ყველაზე ნათელი ქმედება ეს გახლდათ გამოხატული იმ გადასახლებაში, რომელსაც მან როგორც შესასმელ ბარძიმს გვერდი არა უარა და ბოლომდე შესვა ეს ტანჯვაწამების ბით ახსავსე სამსალა. 10 დღის შემდეგ თბილისში ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ორგანიზებით კიდევ ერთი საპროტესტო აქცია გამართა. აქცია საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში მე-15 თავის 100-მე მუხლის სახელმა რედაქციამ გამოიწვია. ეს შესწორება მოკავშირე რესპუბლიკებისთვის საბჭოთა კავშირიდან თავისუფალი გასვლის წესს ცვლიდა, რითიც მთლიანად უქმდებოდა ქაღალდზე ისედაც ფორმალურად დარჩენილი რესპუბლიკების სუვერენიტეტი. ნოემბერს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის 62 წევრმა უმაღლესი საბჭოს შენობის კიბეებზე პროტესტის ნიშნად ერთგვირიანი შიმშილობა გამოაცხადა. რამდენიმე დღეში მოშიმშილეთა რიცხვმა 500 ადამიანს გადააჭარბა. საბჭოთა საქართველოს ისტორიაში ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა ქვეყანაში ასეთი მასშტაბის მასობრივი მშვიდობიანი საპროტესტო აქცია მიმდინარეობდა. 23 ნოემბერს საქართველოს უმაღლესი საბჭოს სესიის სხდომა 200,000-იანი მიტინგის ფონზე ჩატარდა. ქართველმა დეპუტატებმა საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება მიზანშეუწონლად მიიჩნიეს, თუმცა მთავარი განხილვა 29 ნოემბერს მოსკოვში საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს სხდომაზე უნდა შემდგარიყო, რომელსაც ყველა მოკავშირე რესპუბლიკის დეპუტატები დაესწრებოდნენ. ძალიან ხშირად თქვენ ამ საქმეებში შეხვდებით არამხოლოდ საქართველოში ჩატარებულ დაკითხვის წარმოებულ დაკითხვის ოქმებს, არამედ რუსეთში დისიდენტების დაკითხვას, რუსი დისიდენტების, რომლებიც იმ დროისთვის ბევრი დაპატიმრებული იყო, ზოგი დაპატიმრების წინა სტადიაზე იმყოფებოდა და გამოძიება იკვლევდა მათ კავშირებს ზვიათთან და მერაბთან. ამ თვალსაზრისით დისიდენტური მოძრაობა საბჭოთა კავშირში შეგვიძლია ერთ ჭრილში განვიხილოთ.
როდესაც ხდებოდა ბრძოლა არა მხოლოდ მოსკოვში და რუსეთის ტერიტორიაზე, არამედ საქართველოსიც და ძალიან საინტერესოა ის თუ ნამდვილად პატივცემულები იყვნენ ჩვენი დისიდენტები მათი მხრიდან. მოსკოვში გამგზავრებამდე 3 დღით ადრე 26 ნოემბერს ქართველ დეპუტატებს უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში სტუდენტები და ეროვნული მოძრაობის ლიდერები შეხვდნენ. შეხვედრაზე სიტყვით მერაბ კოსტავა გამოვიდა, რომელიც ქართველ დეპუტატებს ეროვნულ პოზიციას ედგომას მოუწოდებდა. 1 დეკემბერს საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს სესიამ საკონსტიტუციო ცვლილებები მიიღო. პროექტის ის მუხლი, რომელიც ყველაზე მეტად აღელვებდა ქართულ საზოგადოებას, კრემლში მართლაც შეცვალეს. მოკავშირე რესპუბლიკებმა საბჭოთა კავშირიდან გასვლის უფლება შეინარჩუნეს. კმარა წელებზე ფეხის დადგმით თავი შენარჩუნებაზე ფიქრი. დროა დიდერად ქცევაზე ოცნების ჟამმა დარეგოს. დაიარწივის გაფრენას ედაროს ოცნება იგი. რათა ოცნება მიზნად იქცეს, მიზანი კი საქმედ. არის არეპარება საქართველოს შეჭირო, რომ ზვიადი უნდა ყოფილიყო პირველი ადამიანი, თანამდებობა მაქვს ხელოვნებაში, ეს პრეზიდენტი იქნებოდა თუ მართველობის სხვა ფორმა. მერაბის აზრი იყო, რომ იმ ეტაპზე ეუნებოდა, რომ როცა ამდენი შიდა გარეული მტერი ყავს, იქნებ სიტყვა ეს პრეზიდენტი როგორმე დაასნერათ იქნებ შევარბილო და ნუ არ გინდა პრეზიდენტობა, ამას ეუნებოდა. ეუნებოდა იმასაც, რომ ძალიან მალე ქვეყანა დალაგდება, ჩვენ მოვიპოვებთ ისევე თავისუფლებას და შენ როგორც ყოველთვის იქნები პირველი პირი. ხოლო იმას, რომ არი ხანდახან ამბობენ, აი მერაბი შეიძლებოდა ყოფილიყო პრეზიდენტი, ასე შემდეგ, ეს გამორიცხული იყო, აბსოლუტურად გამორიცხული. ამის ამბიცია, ამის სურვილი, ამის არაფერი მერაბს არ გააჩნდა. 1989 წელი ღია კონფლიქტის დაწყების წელი იყო. ამის გამო ჯერ კიდევ გამოუცდელ ეროვნულ მოძრაობას ერთფაშად რამდენიმე ფრონტზე მოუწია ბრძოლა. აფხაზეთის პრობლემის გარდა მას უნდა დაესახა ის სამოქმედო გეგმა, რომელიც საბოლოოდ ქვეყანას უდანაკარგოდ მიიყვანდა დამოუკიდებლობამდე. ამ მიზნის მისაღწევად ეროვნულმა მოძრაობამ რადიკალური მეთოდები აირჩია. დისიდენტებს ეროვნულ მოძრაობის წარმომადგენლებს, ანუ ეროვნულ მოძრაობის წარმომადგენლებსა და ხელისუფლებას შორის. წარმოიდგინეთ თქვენ ხელისუფლება ზეიმობს 25 თებერვალს, როგორც საქართველოს პრეზიდენტის დღეს. ხოლო ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის წარმომადგენლები, არაფორმალები ამ დღეს აკადემიის გლოვის დღეს. იქნა ხელისუფლებული საბჭოთა ხელისუფლების მიერ დარღვევა 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებისა, შემდგომ იქნა ხელისუფლებული აგრეთვე მთელი შემდგომი პერიოდი 60 წლის მანძილზე არსებული პერიოდის სივერაგე, რომელიც ესე იგი ჩაიდინა საბჭოთა ხელისუფლებამ საქართველოს მოსახლეობის მიმართ. ეს რეპრესიები იქნებოდა, ეს თუ გახსნა ქართველი კაცისა თანამდებობაც შეიძლებოდა თანამდე მას მოახერხეს, ესე იგი ჯაჭვის ჩამოღება და მოქალაქეთა შორის ესე იგი დაჯერები, დაპატიმრებები და ასე შემდეგ. ხილებულ იქნენ აგრეთვე საქართველოს მოღალატეები და ის პირები, რომლებმაც ესე იგი მოაწყვეს 1921 წლის 25 თებერვალი, რომლებიც წინ მოუძღოდნენ რუსეთის დამპყრობლურ არმიას, კრემლის იმპერიის დამპყრობლურ არმიას, რომელთაც აიღეს და კვლავ დაიმორჩილეს საქართველო და შეშეუერთეს იგი რუსეთს, ეგრეთ წოდებულ საბჭოთა კავშირს. ამ ბოლო წელიწად ნახევარში ჩატარებული აქციებიდან ყველაზე რთულ და მძიმე აქციად მიმაჩნია 25 თებერვალსა და 9 აპრილს ჩატარებული აქციები. მაგრამ 9 აპრილის ტრაგედიამ ქართველი ერიკი არ დაამონა, კი არ დააჩოქა, არამედ პირიქით მოხდა ქართული სული დამძევება და წინააღმდეგობრივი ძალების 1000 გაზრდა და გაასკეთება. ყველა მნიშვნელოვან აქციაში ერთ-ერთ წამყვან როლს მერაბ კოსტავა ასრულებდა. მის სიტყვას ნებისმიერ მიტინგზე პროგრამული ხასიათი ჰქონდა.
კოსტავა არ იყო ორატორი. მისთვის უცხო იყო ლამაზი ლაპარაკი და სიტყვების შერჩევა. ადამიანი, რომლისთვისაც სამშობლო ყველაფერზე მაღლა იდგა, ქართველ ხალხს მეგაფონიდან იმას ელაპარაკებოდა, რასაც გრძნობდა და რისიც სწამდა. მისთვის მთავარი იყო, რომ ადამიანში ადამიანი დაენახა. მისთვის მთავარი იყო, რომ პიროვნებაში დაენახა საქართველოს სიყვარული. ბონიში მოხდით ეს ის პერიოდია, როცა რაღაც აზერბაიჯანს და ქართულ მოსახლეობას შორის იყო რაღაც გაუგებრობები. მოხდით რაიკომის პირველ მდივანთან, ბატონ შუქრი დევნუზაშვილთან. ვიჯექი მე მათთან ერთად და უსმენდი მერაბს და შუქრის და ხედავდი, რომ მერაბისთვის სულაც არ იყო, არც მერაბის იყო უხერხული სიტუაცია და არც თვითონ შუქრი დევნუზაშვილის. ორი ქართველი იჯდა, ერთი კომუნისტური პარტიის წევრი, მეორე ეროვნული მოძრაობის ლიდერი და მსჯელობდნენ საქართველოს მომავალზე. საპროტესტო აქციებში მონაწილეობის პარალელურად მერაბ კოსტავა თავის პროფესიას არ ივიწყებდა. ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი თვალსაჩინო წარმომადგენელი მუსიკალურ სკოლაში უბრალო მასწავლებლად მუშაობდა. მიზერული ხელფასის მიუხედავად, რაც 70 მანეთს შეადგენდა, მერაბი უზომოდ კმაყოფილი იყო, რომ ბავშვებთან ურთიერთობის საშუალება ეძლეოდა. მოწაფეებთან არასოდეს პოლიტიკაზე არ საუბრობდა. ამ თემაზე საუბარს სკოლის პედაგოგებთანაც ერიდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ კოსტავა პერმანენტულად იყო ჩართული საპროტესტო აქციების ორგანიზებაში და რეგიონებშიც ხშირად უწევდა გასვლა, ის სკოლაში გაკვეთილების ჩატარებას მაინც უდიდესი პასუხისმგებლობით ეკიდებოდა. მოსულა სახლში ძალიან დაღლილი, დაქანცული, ისე რომ ფეხზე ვერ იდგა ადამიანი და ამ დროს მოსულა რაღაც უცხო ადამიანი სახლში, რომელსაც მერაბისთან მიდოდა რაღაც, ნუ ან შეკითხვა ჰქონდა, ან უბრალოდ გასაუბრება, ან მისი გასაჭირი მოეყოლა. არ არსებობდა მერაბის, აი წამიც კი დაეყოვნა და არ შეხვედრულა ამ ადამიანს. ყველასთვის ღია იყო მისი სახლის კარები და მისი გულიც და ყოველთვის ყველასთვის მოძებნიდა დროს. სულის უკვდავების გარეშე ნებისმიერი ინტერნაციონალური და ეროვნული იდეა მომწიფებელი და არასიღრმისეულია, ან ყალბია და მაუნე. დისიდენტური მოძრაობა ზოგადად ახასიათებთ ისეთ ქვეყნებს, რომლებიც არადემოკრატიული აგებულების არის. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს აბსოლუტური მონარქია, შეიძლება იყოს სამხედრო დიქტატურა, შეიძლება იყოს ფაშიზმი, შეიძლება იყოს ტოტალიტარული სახელმწიფო. საბჭოთა კავშირი ისტორიულად არის ერთ-ერთი ყველაზე კლასიკური ტოტალიტარული სახელმწიფო, ტოტალიტარული ქვეყანა. და შესაბამისად დისიდენტური მოძრაობაც განვითარდა საბჭოთა კავშირში მეტად მძაფრად. ისინი იბრძოდნენ საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და განმასხვავებელი, აი ვთქვათ, ქართველი დისიდენტების, სხვა დისიდენტებისგან, თქვათ იგივე რუსი დისიდენტებისგან, ის გარემოება გახლდათ, რომ ქართველი დისიდენტები წინა პლანზე უფრო ეროვნულ საკითხს გამოყოფდნენ. 1989 წლის 18 მარტს გუდაუთის რაიონის სოფელ ლიხში აფხაზთა სახალხო კრება ჩატარდა. კრებამ საკავშირო ხელისუფლებას აფხაზეთის საქართველოს შემადგენლობიდან გასვლის თხოვნით მიმართა. აფხაზ სეპარატისტთა მოთხოვნამ თბილისში მღელვარება გამოიწვია. 1989 წლის 4 აპრილიდან მთავრობის სახლის წინ მიტინგი დაიწყო, რომელსაც აფხაზეთის ხელისუფლების იმ წარმომადგენელთა დასჯა სითხოვდნენ, ვინც ლიხნის შეკრებას გაუკეთა ორგანიზება. ამ თხოვნას ეროვნულ მოძრაობაში უთანხმოება მოჰყვა. ეროვნული მოძრაობის ლიდერთა ნაწილი აქციის მთავარ მიზნად საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნის დაყენებას მიიჩნევდა. მათი აზრით, აფხაზეთის თემა კრემლის მიერ იყო პროვოცირებული და როცა საქართველო დამოუკიდებელი გახდებოდა, ეს საკითხიც გადაწყდებოდა. ძალიან აქტუალური და მტკივნეული საკითხი იყო აფხაზეთის გამოყოფა საქართველოდან. სოხუმის მახლობლად არის სოფელი ლიხნი. იქ ჩატარდა ყრილობა, სადაც დაადგინეს, რომ აფხაზეთი უნდა გამოყოფილიყო. აღნიშნულთან დაკავშირებით, ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობით ჩატარდა დიდი მიტინგი ვაკის პარკში და იქ ერთად გადავწყვიტეთ, რომ აი აქ ამ ადგილზე მოსულიყავით აპრილის პირველ რიცხვებში და დაგვეწყო უზარმაზარი აქცია აფხაზეთის მხარდასაჭერად. მაგრამ გენიალურობა იმაში არის, ბატონის ზვიად გამსახურდიასი და მერაბ კოსტავასი, რომ მათ განჭურიტეს უფრო დიდი საკითხი, რომელიც იყო მნიშვნელოვანი, საქართველოს დამოუკიდებლობა. და 1989 წლის 4 აპრილს აი აქ დაიწყო უზარმაზარი მიტინგი ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ხელმძღვანელობით. კოსტავა იყო ალბათ ერთადერთი ადამიანი, რომლის სიტყვასაც ეროვნული მოძრაობის ყველა ფრთაში უმაღლესი არბიტრის წონა ჰქონდა.
ჩემთან პირადად ნათქვამი ქონდა ბატონ ზვიად გამსახურდიას, რომ კაგებეში მასთან გამოიტანეს ამბავი, რომ ორი კაცის მოკვლა უნდა და კაგებეს. იქ ეგებოდა ათასნაირი ვარიანტები. ერთი პირადად ზვიად გამსახურდიას მოკვლა იქ ეგებოდა და მეორე მერაბ კოსტავას. როგორც კი ზვიად გამსახურდიამ შეიტყო, იმ დღესვე მიუჩინა დაცვა მერაბ კოსტავას და სთხოვა ერთი ნაბიჯი არ გადაედგა დაცვის გარეშე. მას რამდენიმე პიროვნება შეუჩნდა და რამდენჯერმე მიმართეს თხოვნით, რომ წამოსულიყო და მათ გაყოლო და ქუთაისში. მერაბ კოსტავამ უარი უთხრა, მაგრამ იმდენ იქნეს, რომ აიძულეს დაეყოლიებინა და სთხოვეს, რომ დაცვა არ წამოიყვანო. ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც დაცვის გარეშე წავიდა მერაბ კოსტავა ქუთაისში და უკან როცა მოუბრუნდა, მოუწყეს ეს კატასტროფა. საერთო მოთხოვნების შესამუშავებლად 5 აპრილს ეროვნული მოძრაობის ლიდერთა შეკრება გაიმართა. შეკრების შემდეგ გადაწყდა, რომ მიტინგზე მთავარ მოთხოვნად საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდებოდა. უმაღლესი საბჭოს კიბეებთან 1998 წლის ნოემბრის აქციის მსგავსად შიმშილობა დაიწყო. 8 აპრილს ქალაქში სამხედრო ტექნიკა გამოჩნდა. გავრცელდა ინფორმაცია, რომ საპროტესტო აქციას ხელისუფლება სამხედრო ძალის გამოყენებით დაშლიდა. თუმცა ამ ცნობამ მომიტინგეებზე გავლენა არ იქონია და რუსთაველის გამზირზე ხალხმა კიდევ უფრო იმატა. 9 აპრილის ღამის 3 საათზე დემონსტრანტებთან საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მივიდა. მისი ინფორმაციით საფრთხე სერიოზული იყო და ამიტომ აქციის მონაწილეებს მოუწოდა ქაშვეთის ტაძარში სალოცავად გადაენაცვლათ. პატრიარქის მოწოდება უარყვეს. ეროვნული მოძრაობის სხვა ლიდერებთან ერთად განსაცდელი შამს მომიტინგეებს გასამხნევებლად მერაბ კოსტავამაც მიმართა. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ბაებაში, ამ სისხლის ფრაში პირველად ასე შაქრული, ასე მტრიანი წარმოდგა ქართველი ერი. ის ფინანსე 9 აპრილის დილას დააპატიმრეს მერაბ კოსტავა და ეროვნული მოძრაობის სხვა ლიდერები. ციხეში 18 მაისამდე იმყოფებოდნენ. მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევით ქართულ საზოგადოებაში საბჭოთა წყობილებამ საბოლოო დისკრედიტაცია განიცადა. ამის შემდეგ კომუნისტური ხელისუფლება საქართველოში მხოლოდ ფორმალურად არსებობდა. ყველა მნიშვნელოვან საკითხს ფაქტობრივად უკვე ეროვნული მოძრაობის ლიდერები წყვეტდნენ. ყველა ხვდებოდა, რომ საქართველოს მიერ საბჭოთა კავშირის დატოვება მხოლოდ დროის ამბავი იყო. მერაბ კოსტავა 9 აპრილის ღამეს უშიშროდ იდგა თავისი ხალხის გვერდით. ხალხმა მას სიყვარული ჩავლაგოდ შეარქვა და შალვა ახალციხელივით მარადისობას აზიარა. 9 აპრილის ტრაგედიის შემდეგ საქართველომ მკვეთრად აიღო გეზით დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნისკენ. როდესაც მერაბს ეკითხებოდნენ, თუ რა თანამდებობას დაიკავებდა დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობაში, ის ასე პასუხობდა: მე სოფელში წავალ, თოხსა და ბარს ავიღებ და მიწაზე ვიმუშავებო. არასოდეს მას არ ქონდა ამბიცია არაფერზე, მათ შორის თანამდებობებზე და ასე შემდეგ. იყო ჩვეულებრივი, ძალიან ცდილობდა რიგითი ყოფილიყო, ყველასის პატარასთან პატარა იყო და რიგით ადამიანთან რიგითი იყო. არავისთან არ ცდილობდა გამოეჩინა თავი, რაღაცა უპირატესობა ქონოდა ვინმესთან. როცა საბჭოთა კავშირის თავდაცვის სამინისტრომ შეიარაღებულ ძალებში მორიგი გაწვევა გამოაცხადა, ეროვნულმა მოძრაობამ ქართველ ახალგაზრდებს საბჭოთა ჯარში სამსახურზე ბოიკოტისკენ მოუწოდა. ამ კამპანიის სულისჩამდგმელი მერაბ კოსტავა იყო, რომელიც ქართული სამხედრო ფორმირებების შექმნის იდეით გამოდიოდა. გაწვევასთან დაკავშირებით პირველი მიტინგი 1999 წლის 11 ოქტომბერს წმინდა ილია მართლის საზოგადოებისა და ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიის ორგანიზებით გაიმართა. სწორედ ამის გამო იმყოფებოდა კოსტავა ქუთაისში. შემდგომი ეტაპი საქართველოს ეროვნული აღორძინებისა, რომელიც თანდათან მიემართება დამოუკიდებლობისაგან, ეს არის ეროვნული არმიის შექმნა.
რა თქმა უნდა ამხრივ საქმე არც ისე იოლია, იმიტომ რომ ეროვნული არმია ეს არის ყველაზე დიდი გარანტი სახელმწიფოებრიობისა. ქვეყანა შეიძლება ყავდეს პრეზიდენტი, კაბინეტი პრეზიდენტს ყავდა შეიძლება, მაგრამ თუ ეროვნული არმია ძლიერი არ იქნება, ერი ვერ შეძლებს დიდხანს დამოუკიდებლად არსებობას. ჩვენ რუსეთმა მეგობრებო, გასაბჭოების შემდეგ აგვიკეთა მეტაც მუხთალი საქმე, როდესაც უსამართლოდ მცირერიცხოვანი მოსახლეობის მიუხედავად შექმნა სამი ავტონომია საქართველოში. იგი დღესაც ფიქრობს გააგრძელოს იგივე პოლიტიკა, დღესაც ეპოტინება იმ მკვდარი დიას, რომელიც არასოდეს არ განხორციელდება. ჩვენ ვერ მივიღებთ სრულ სუვერენობას, სანამ არ არსებობს ქართული ეროვნული არმია. ჭავჭავაძის საზოგადოება, რომლის წევრიც ისიც იყო, ანუ დარბაზის წევრი იყო, ჩვენი ჭავჭავაძის საზოგადოების დელეგაცია ქუთაისში ვაპირებდით, რაღაც ჩვენი ორგანიზაციის შეკრება იყო, კონფერენცია იყო და მივდიოდით იქ. საბჭოთა ჯარს რო ბოიკოტს უცხადებდნენ, ასე შემდეგ, ეს აქციები მიმდინარეობდა იმ დროს და მე რა გამოხატა სურვილი, რომ თქვენთან ერთად წამოვა ქუთაისშიო, თან მინდა რო იმ აქციის მონაწილეებსაც შევხვდეო და ამიტომ ძალიან მინდაო რომ წამოვიდეთ თქვენთან ერთად. ასე რომ მისი წამოსვლა არ იყო გათვალისწინებული ჩვენი გეგმით, ჩვენი გეგმით გათვალისწინებული იყო ჩემი, ზურაბ ჭავჭავაძის და კიდევ ერთი ორი ჩვენი სხვა წევრის წამოსვლა. 1999 წლის 13 ოქტომბერს ქუთაისიდან თბილისში მამავალი მერაბ კოსტავა სოფელ ბორითთან ამ ტერიტორიაზე ავტოავარიაში მოყვა და მაშინვე გარდაიცვალა. მაშინ თბილისის ქუჩებმა თითქმის მთელი საქართველო დაიტია. ყველამ გულწრფელად დაიტირა სიცოცხლეშივე ლეგენდად ქცეული მამულიშვილი. 1999 წლის 13 ოქტომბერს მერაბ კოსტავა ქუთაისში გამართული საპროტესტო აქციის შემდეგ თბილისში ბრუნდებოდა. 10 საათსა და 30 წუთზე რიკოთის უღელტეხილზე სოფელ ბორითთან თეთრნივას წინ რაღაცამ გადაურბინა. მკვეთრი დამუხრუჭების შედეგად ავტომობილი გვერდულა დამოტრიალდა და საპირისპირო მიმართულებიდან მომავალ მანქანას სახურავით შეასკდა. თუ ზურა იყო, მოდიოდა ზურა ჭავჭავაძე ცხონებული, აუცილებლად ზურაჯდებოდა საჭესთან და მას მიყავდა მანქანა, მაგრამ ქუთაისში დაალევინეს ამან. მერაბიმ რო დალია, მერაბი საჭესთან არ ჯდებოდა საერთოდ, ეგ არ იყო დიდი ტრაგედია, მაგრამ აი ზურა რო დალია რა, ზურა ვეღარ დაჯდა საჭესთან და დაჯდა თამრიკო. თამრიკო კიდე ნუ კარგად ვერ ფლობდა საჭეს და ნუ ბუნებრივია უფრო ადვილი იყო მოეწყოთ ეს პროვოკაცია. მე მგონი ის დალევინებაც პროვოკაცია იყო, რომ შეეცვალათ მესაჭე, ესე იგი ზურა ჭავჭავაძის დამჯდარიყო თამრიკო და ის რაც მოხდა გზაში, ისიც ესე იგი მოწყობილი იყო ჩემი ღმარწმენი. ავარიის შედეგად ზურაბ ჭავჭავაძე მგონება დაკარგა. თამარ ჩხეიძეს შედარებით უვნებლად გადარჩა, ხოლო კოსტავას საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. საზოგადოებაში მაშინვე გავრცელდა ხმა, რომ მერაბ კოსტავა უბედური შემთხვევის შედეგად კი არ მოკვდა, არამედ მოკლეს. როდესაც ის ამ გზას ადგება ადამიანი, რომ იბრძოლოს ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის და დემოკრატიული ღირებულებებისთვის, თავდასხმის საფრთხე რასაკვირველია ყოველთვის არსებობს, როგორც ქალაქში, ასევე ქალაქ გარეთ. განსაკუთრებული მოვლენა მაშინ არ მომხდარა, უბრალოდ როგორც ჩანს, მაშინ უკვე დაგეგმილი იყო ეს თავდასხმა და გამოიყენეს ეს გასვლა. ეს გასვლა არ იქნებოდა, სხვა გასვლის დროს დაგეგმავდნენ, ასე რომ თავარი თვითონ ის მოვლენაა, რომ აპირებდნენ მის თავიდან მოშორებას ალბათ. მოწყობილი იყო თუ არა ეს ავტოკატასტროფა დღემდე უცნობია. ფაქტი ერთია, საქართველომ დაკარგა ადამიანი, რომელმაც ეროვნული საქმისთვის მთელი სიცოცხლე თავდადებით და უანგაროდ იბრძოდა. იყო ძალიან დაძაბული პერიოდი ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში. ახალი დაწყებული ჰქონდა და მერაბი ხელმძღვანელობდა თვითონ წვევანდელების აქციას სპორტის სასახლესთან. კაგების მზაკრობა მოგეხსენებათ, ყოველ ნაბიჯზე და ყოველ წუთში რაღაცა შეიძლებოდა ყოფილიყო ჩასაფრებული მის საწინააღმდეგოდ. ამიტომ ყველას თხოვდა, რომ არ გასულიყო ქალაქიდან.
და როდესაც აი ასე რამდენიმე გზის მოვიდა თამარა ჩხეიძე და სთხოვა რომ წასულა ქუთაისში, გაისტუმრა მერაბმა უარით და წამოიყვანა ზურაბ ჭავჭავაძე, რომელსაც უკვე მერაბმა ვეღარ გაუტეხა ხათრი და გაყვა ქუთაისში. თამარა ჩხეიძე ცნობილია მისი მეზობლებისგან, ვიცი რომ იყო ცუდი მძღოლი. ეს კიდევ მეორე ფაქტორია, რატომ არ უნდოდათ რომ გაყოლოდა მერაბი. მერაბ კოსტავა, როგორც ეროვნული დამოუკიდებლობისათვის გაუტეხელი მებრძოლის სიმბოლო, თაწმინდაზე დაკრძალეს. 21 ოქტომბერის საქართველოში გლოვის დღედ გამოცხადდა. 1893 წელს ქალაქ ზუგდიდში მერაბ კოსტავას საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ მესამე მოწვევის მეორე სესიაზე ეროვნული გმირის წოდება მიანიჭა. ეროვნული გმირის სახელის უგდავსაყოფა დღეს მერაბ კოსტავას გარდაცვალების ადგილზე ეს მონუმენტი დგას. მისი გარდაცვალების გარემოებებთან დაკავშირებით დღემდე უამრავი ვერსია არსებობს. წავედი სპორტის სასახლესთან, იქ იყო გაფიცვა. ვიკითხე მერაბ, ვიცოდი იქ უნდა ყოფილიყო მერაბი. შევხვდი ვაჟ ადამიანს და მან კატეგორიულად მითხრა რომ მერაბი უკვე დიდი ხანია წავიდა დასავლეთში. მე ეს დაკმაყოფილი ამ ინფორმაციით, რადგან დავწმუნდი იქ ნამდვილად არ იყო და მე ვიღე ინფორმაცია რომ დასავლეთში წავედა. წავედი ოლიკო დედასთან, მეუბნები რომ ოლიკო დედა მერაბი უკვე წასულა ქუთაში, როგორც ვიცი მეთქი. მან კატეგორიულად მითხრა რომ შვილო აუ თუ არ წავიდო და ის უჩემოთო, მერაბის წესი ქონია ასეთი რომ უცე ქალაქიდან გადიოდა, უცე სახლში შევიდოდა, დედას ეტყოდა რომ მე მივიდივარ აქად აქ და თუ საჭირო იყო ახ ასაც მისაც ჩაულაგებდა და ამ შემდეგ ეს იყო ერთადერთი პირველი და ერთადერთი შემთხვევა როცა მერაბი ასე წავიდა ქალაქიდან. საბოლოო ჯამში მაინც ვერ გავიგეთ, ზოგი ამბობს რომ რაღაც შინაური ცხოველი იყო რომელსაც გადმოირბინა და სხვა მაგამ დაამოხუჭა და ამიტომ მოხდა. სხვებს სხვა ვერსიები აქვს კიდე, მაგრამ ისეთ ფართე გზაზე როგორც ის ადგილია ცოტა ეჭვმეპარება რომ თუ სპეციალურად არა ის ავარია მომხდარიყო. სიკვდილამდე ერთი დღით ადრე მერაბ კოსტავას ინიციატივით შეიქმნა საქართველოს საადგილმამულო მოსახლეობის განსახლებისა და დახმარების ფონდი, რომელიც ითვალისწინებდა იმავე მიზნების აღსრულებას, რაც თავის თავზე აიღო მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში დიდი ილიას მიერ დაარსებულმა სათავადაზნაურო ბანკმა. მერაბ კოსტავა საზოგადოების გამთლიანებისათვის იბრძოდა. 1999 წლის ზაფხულში ერთი სატელევიზიო პაექრობისას მერაბ კოსტავამ განაცხადა: თუ ერთმანეთთან ვერ გამოვნახავთ სალაპარაკო ენას დღეს, შესაძლოა დადგეს დრო განუჭრეტელი სიბნელისა, სადაც ჩვენ ერთმანეთს დაბრმავებული ვეძებდეთ და ვეღარ ვპოვებდეთო. და თუ კოსმოსის ოდენა გავხდები, ერთდროულად ყველგან ყოფი ვიქნები მაშინ და დრო შეწყვეტ ჩვენთვის არსებობას, რადგან ერთდროულად ყველგან ყოფისა და ყოვლის აღსებითი იგი აღარ არსებობს. აღარ იარსებებს არც სივრცე, რადგან იგი ჩემ შიგნით მოექცევა. სივრცეს კი მხოლოდ იმით გრძნობს შენს გარეთ, რომ იმყოფება იგი. მაშინ კი ვიღამს თქვა შენი გარდაცვალება, რადგან თუ სივრცეებმა დაგიბინადრეს ყოველი ჟამიერი გაქრება შენთვის და უკვდავების ბინადრად გადაიქცევი.